გაიხსნა სეზონი და მიდის გუგუნი. ლანსელოტი ხოდზეა. რა მისტრალი ხა დავფრთხო მე მისტრალზე, მისტრალი მეც რა მაქვს ჯობ რა მისტრალი რა. რა ის? ამერი, როცა არის აი ეს. კობრზე ვითევზავე, კობრზე და ხავსავე. და ეს ჯოხი არის თავის კოლიცოებით და დერჟაპელით 150 გრამი. ეხლა წამოვიდეთ, ცალე ხელით ვიდეოს იღებ. არის ეს 300 გრამიანი რა მეტი არ იქნება. ესეთი კაი ზომა დაჯდა. ეხლა ამას გავუშვებ და სხვა ლოკაციას მოვნიშნებ. ეს მოვსინჯავ. წედი. ესეც შემდეგი ნადირი. კაი ზომა. GoPro არა მაქვს წამოღებული და აბა ვნახოთ ერთი გამოჩნდის რიფი. ამოყეთებ. ამოყეთებ. აი. როგორი გოჭია. ახლა დავდებ და ამოვიყვან ტელეფონს. კაი ხანი ჭიდაობის შემდეგ აი ესეთი კაი გოჭი ამოვათრიე. იქნება ეს კილომდე.